როგორ მითხრა ამ გოგომ, რომ როგორ გადავიღო ფოტოები და მეთქი აი ამ აი ეს კუთხე დააყენე რაღაცა კრიზისის ხაზები ჩანს რა, სადაც აი სადაც გამოჩნდება რომ კრივზე დადის რა. ეს 5 კილოიანი ხო? ეს შარვალი ესე ოდნავ ჩაიწია, ეს ტანგის ზოლი ესე ამოწია და ვა მეთქი ანუ ეგრე უნდა თუ რაღაც ეგეთი რომ მერე მე თვითონ გავაკეთო სამი წყება შარვალი ამოვიწიე, ნიყაბი ამოწიე, ამოწიე. დედას და ეს ნასკები ავიქაჩე ბოლომდე, რომ მეთქი ალბათ ესე უნდა გამოჩნდეს კარგად თუ რაღაცა. გავხედე ბიჭო, აი 5 კილოიანი იმას იქას ესე ყოხტად რამე ვინმეს აი ესე მერე აქედან მერე მითხრა რომ всё გვაქო ხო უკვე ყველაფერი. ადგა მერე დანარჩენი საათ ნახევარი ძმაო მაგას აედითებდა. მერე დადო TikTok-ზეც დადო, Instagram-ზეც დადო, ყველგან დადო. მოგისმინე, ამას ყვები ეხა გოგოზე, რომელიც მივიდა კრივის ვარჯიშზე, ხო? ვარჯიშზე მივიდა, კრივის ვარჯიშზე მივიდა, მაგრამ ის გოგო მაინც ჩემი ფავორიტია.